მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის წუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. ჩაფიქრებული პიროვნების მიმდინარე მდგომარეობა, ანუ როგორ გრძნობს თავს ჩაფიქრებული პიროვნება. რა შვება, რას ფიქრობს, რას აპირებს, რას მუშაობს, ფინანსები საიდან აქვს, ოჯახში როგორ არის, მისი ჯანმრთელობა როგორ არის. Ну, გაინტერესებთ, ხო, დიდი ხანი არ გინახიათ და გაინტერესებთ, როგორ არის ეს პიროვნება, რას აკეთებს უთქვენოთ. მისი მოთხოვნილება, რა აქვს გულში, როგორ უყურებს მას საზოგადოება, როგორ უყურებს სამყაროს ეს პიროვნება, რა აქვს თავში და ასე შემდეგ. თქვენთვის გაიშლება ტაროს დასტა, წითელი და შავი ბრილიანტები. ასე გამოიყურება ეს დასტა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინათ, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია და ვისაც დააინტერესდება. ვისაც აინტერესებს თუ კონკრეტული ადამიანი როგორ გრძნობს თავს ეხლა. ეს არის საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეს ყველაზე რეზონირდება. ამიტომ თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისთვისაც არის ეს ინფორმაცია. პირველი შეკითხვა, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა: რა აქვს თავში? მისი ფიქრები, ხო? მისი ფიქრები ნახოთ ერთება. ეს არის პირველი ინფორმაცია. პირველი, რა აქვს თავში? მეორე, როგორ უყურებს სამყაროს? მესამე, როგორ უყურებს მას საზოგადოება? მეოთხე, რა აქვს გულში? მეხუთე, მისი მოთხოვნილება რა უნდა საერთო ცხოვრებაში, რა სურს? მეექვსე, პირადი ცხოვრება. მეშვიდე, სამუშაო, როგორ გრძნობს თავს აი ამ თავის სამუშაოში და საერთოდ ზოგადად სამუშაოში როგორ აბავს თავს, ამდენად კომპეტენტურია და საერთოდ ვინ არის, ამდენად შემდგარი პიროვნებაა, ხო? მერვე, ფინანსები. და მეცხრე, ოჯახი და ერთიც საკუთრენია. ოჯახი, აი ეს აქ. და მეათე, ჯანმრთელობა. დავიწყოთ. პირველი, რა აქვს თავში? საქმიანი ურთიერთობები, შეხვედრები, პრიორიტეტულად მისთვის მნიშვნელოვანი არის საქმე, ფინანსები, თუ საიდან რა იშოვოს. Ну, в общем, тоже ехла Асия. საქმიანი შეხვედრები ჩანს აქ და სტაბილური სამუშაო აქვს. კარგი აზროვნება აქვს ამ ადამიანს. ხო, საქმიანი რაღაც მოლაპარაკებები ჩანს. მეორე, როგორ უყურებს სამყაროს? ძალიან მუქფერებში. ძალიან გაუჭირდება ამ ადამიანს ცხოვრება. ალბათ უჭირს კიდევაც. ძალიან მოქფერებში უყურებს, ძალიან ართულებს ცხოვრებას და აი პრობლემებზე ფიქრობს, იცით? თუ ვთქვათ, წარსულზე ფიქრობს, სულ წარსულის რაღაცა ნეგატიური ფიქრები მოსდის თავში. სულ.
და პოზიტივზე ნაკლებად ფიქრობს. აი ეს შეუშლის ხელს ამ პიროვნებას, რომ აი ესეთი რაღაცნაირი პოზიტიური შექმნა თავისი ცხოვრება, პოზიტიურად გარდაქმნა თავისი ცხოვრება. ძიმე პიროვნებაა, ძიმე. მეხუთე, მეექვსე, პირადი ცხოვრება. პირადი ცხოვრება, ისევ და ისევ საქმე. საქმე, საქმე და საქმე. მისთვის მთავარია საქმე. მეორე ნახევარი კი არის უღურადღებოთ. მეშვიდე, სამუშაო. სამუშაო. სამუშაო, აქ ჩანს ასეთი რაღაცა. სირთულეები აქვს სამუშაოზე. არჩევანის წინაშე დგას. არასასურველი ინფორმაცია აქვს მიღებული. და აგრეთვე ეცით რა არის, მოსალოდნელი ჩავარდნა სამუშაოში, მოსალოდნელი ჩავარდნა რაღაც ესეთი კრახივით. და ამაზე აქვს ნერვიულობა. ამაზეა დაძაბული, ამაზე ნერვიულობს, ამაზე ფიქრობს. მერვე, ფინანსები, ფინანსური მდგომარეობა. ამ პიროვნებას ელოდება ძალიან კარგი ფინანსური მომავალი. მომავალში ძალიან კარგი ფინანსური ამბები ელოდება და დიდი სიხარული ფინანსებთან დაკავშირებით. მეცხრე, ოჯახთან დაკავშირებით რაღოთაგა. ჩაფიქრებული პიროვნება, როგორ ჩანს ოჯახთან დაკავშირებით. ოჯახთან დაკავშირებით აქ ჩანს მნიშვნელოვანი მომენტები, რასაც ახალისებს ფინანსური, კარგი ფინანსური მდგომარეობა. მისი ფინანსური აღმავლობა იმოქმედებს აგრეთვე ოჯახურ კომფორტზედაც, ოჯახში მეუღლესთან ურთიერთობის კარგად დალაგებაზე. აი ეს ფინანსური მდგომარეობა. ნახეთ რა კარგი ფინანსური მდგომარეობა ელოდება ჩაფიქრებულ პიროვნებას. აი შემდეგ სადვართ გაჩერებული პირველი, ხო? პირველი, მეცხრე, მეორე. როგორ უყურებს სამყაროს? სამყაროს უყურებს, იცით როგორ? ძალიან მატერიალურად, ძალიან პრაგმატული პიროვნება. მისთვის, ну, არ არსებობს აი ეს რაღაცა ეკლესიური ტაძარი, ღმერთი. რეალურად უყურებს ცხოვრებას. იქნება, არ იქნება. თავისავს დააბრალებს ყველაფერს და არასოდეს არ ეტყვის მადლობას სამყაროს, ღმერთს, იმიტომ რომ თუ არა აქვს, ისევ თავის ბრალია და ისევ სიტუაციების ბრალია და ისევ ვიღაცების ბრალია. ესმით. მეექვსე ვთქვით, მესამე ახლა. მესამე არის, როგორ უყურებს მას საზოგადოება. მას უყურებს საზოგადოება ასეთნაირად. ეს არის სერიოზული პიროვნება. ეს არის პასუხისმგებლიანი პიროვნება. ეს არის კრეატიული პიროვნება. სხვადასხვაგვარად გონიერი ადამიანია და ჭკვიანი ადამიანია. არის ძალიან ისეთი კონტაქტური და ჭკვიანი. მას ეკითხებიან სხვები რაღაც თუ როგორ წარმართონ თავიანთი საქმე. არის ერთგული მეგობარი. კარგი მეოჯახე. თუ დასაოჯახებელია, მაშინ მზად არის დასაოჯახებლად, აი რაღაც ასე. და ეს მამაკაცი მზად არის დასაოჯახებლად, მაგრამ არის ნამყოფი ქორწინებაში. გესმით? ადრე არის ნამყოფი ქორწინებაში და ეხლაც, ну, უარს არ იტყოდა ისევ დაოჯახებაზე. აქვს საკუთარი თავისი ბიზნესი. არის კარიერისტი. მეოთხე. რა აქვს გულში? გულში აქვს მხოლოდ ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. სხვა ამ პიროვნებას არაფერი არ აინტერესებს. არაფერი. და მოდი ვნახოთ და დაგვრჩა ბოლო, ან კიდევ ერთი დაგვრჩა, ხო? 10. ცოტა არეულად ვთქვი ციფრები, იმიტომ რომ შემეშალა. მაგრამ ციფრების მიხედვით მნიშვნელობები ზუსტად გითხარით. მეათე, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ეს ადამიანი ყოშაღად გრძნობს თავს და შეიძლება ითქვას, რომ არ ზოგავს თავს, არ ზოგავს. მუშაობს.
უყვარს მუშაობა და არის ძალიან მიზანდასახული, განსაკუთრებით ფინანსებთან დაკავშირებით. ნახეთ ახლა 1, 2, 3, 4, 5. 5 არგანი ამოვიდა, 5, 6, 7. 7 არგანი ამოვიდა ჯერ მარტო ფინანსებთან დაკავშირებით. არა, მერვეც აი 8 და რა დარჩა? 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. და 8. 8 არგანი ამოვიდა ფინანსები, მხოლოდ ფინანსები. და მეოთხე რა აქვს გულში? რა აქვს გულში? ნუ ამ პიროვნებას და რაღაცნაირად უფრო მძიმე აზრები მოსდის თავში და დათრგუნულობისკენ აქვს მიდრეკილება, ცოტა მძიმე, სიმძიმეა, სიმძიმე რაღაც მის ფიქრებში და მის გულში არის სიმძიმე. ძალიან მოგფერებში უყურებს ყველაფერს, შეიძლება რაღაც გაატრაგიკულოს, გაართულოს, ნუ რაღაც ასეთნაირად. ცოდოა ასეთი ადამიანი. ასეთი ადამიანები 24 საათი მუშაობენ. ეს პიროვნება მუშაობს, რომ მიაღწიოს რაღაცას. მიაღწიოს რაღაც, აი ესე დასახული აქვს მისანი, რომ ფინანსური მდგომარეობა გაიუმჯობესოს, ძალიან ბევრზე უკეთესად იყოს. რაღაც აი ესეთი ის აქვს მიზანი დასახული. ხო, კიდევ მოდით ვნახოთ ახლა. ახლა გაშლა მიმდინარეობს კონკრეტულ პიროვნებაზე და საუბრობთ მის ცხოვრებაზე. ყველა მიმართულებით, რას ფიქრობს, როგორ ცხოვრობს, რა აქვს გულში, რა აქვს თავში, მისი ოჯახური მდგომარეობა, მისი ფინანსური მდგომარეობა, მისი ჯანმრთელობა. და ვნახოთ ახლა თქვენს მიმართ, აი თქვენს მიმართ მისი განწყობა. თქვენს მიმართ მისი განწყობა. რა არის ეს იურიდიული შემთხვევით კანონიერად ხომ არ ხართ გაშორებული ამ პიროვნებასთან? თითქოს ჩანს ქალბატონი ან შეიძლება მამაკაციც, რომელიც დაინტერესებულია თავისი ყოფილის ცხოვრებით. აი რაღაც ესეთი ინფორმაცია. თავისი ყოფილის ცხოვრებით. თქვენ ხართ მისი ყოფილი მეუღლე და გაინტერესებთ უბრალოდ თქვენი მეორე ნახევარი, აი ეხლა ამ ეტაპზე რას აკეთებს, თავის ოჯახში როგორ არის, თავის ცოლთან როგორ არის. მოდი ვნახოთ თავის ცოლთან როგორ არის. აბა თავის ცოლთან როგორ არის? სვათაშორის თავისი ცოლი ძალიან მაგრა უდგას, აი როიტყვენ მუჩში ყავს გამომწყდეული, ძალიან მაგრა უდგას და შეიძლება ითქვას, რომ დიდად არც ანებივრებს თავის ქმარს, დიდი სიყვარულით, ციტბოთი და ალერსით. ნუ ესა მამაკაცის არჩევანია და თვითონიც ის თავისი საქმე. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ჩვენი დღევანდელი გაშლა იმ ადამიანებისთვის, ვისაც აინტერესებთ ნუ თავისი ყოფილი თუ რაღაც კონკრეტული პიროვნება, ვისთანაც არ აქვს ურთიერთობა და ინტერესებს, რომ აი ესე დისტანციურად გაიგოს, თუ რას ფიქრობს, როგორ უყურებს სამყაროს, როგორ უყურებს საზოგადოება, რა აქვს გულში, მისი მოთხოვნილება, პირადი ცხოვრება, სამუშაო, ფინანსები, ოჯახი, ჯანმრთელობა, ხო? რა აქვს თავში და ასე შემდეგ. აი ეს ასეთი ინფორმაცია მოგაწოდათ ტარომ თქვენ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს თემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენ იქნებით შემკითხველი. უშუალოდ ტაროსთან მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული ან შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.